ამარჯობათ. ვაგრძელებთ ჩვენს ლექციებს საგანში პოტენციალთა მეთოდი მათემატიკურ ფიზიკაში. დღეს გვაქვს მეხუთე ლექცია. დღევანდელი ლექციის თემებია: სასაზღვრო ამოცანების დასმა. ჩვენ ჩამოვაყალიბებთ 6 სასაზღვრო ამოცანას, ხოლო მეორე თემა ეძღვნება ამ სასაზღვრო ამოცანების რეგულარული ამონაცნების არსებობის თეორემებს დამტკიცებას. ბოლოს შევაჯამეთ ჩვენს დღევანდელ ლექციას. თქვათ, ომეგა პლუსი არის 1-3-ის შემოსაზღვრული არე, რომლის საზღვარია ეს ლიაპუნების ზედაპირი. ნზეტი იყოს ეს ზედაპირის ზედ წერტილში გავლებული გარე ერთობოვანი გარე ომეგა პლუს არის მიმართ. ხოლო ომეგა მინუსი, ეს იყოს შემოსაზღვრული არე, ერსამს მინუს ომეგა პლუსის ჩაკეტვა. პირველი პლუს f დიდი f კვადრატა ამოცანა. ვიპოვოთ ომეგა პლუს არეში რეგულარული u ფუნქცია, რომელიც აკმაყოფილებს პუასონის განტოლებას დელტა ux უდრის f დიდი x, როცა x ეკუთვნის ომეგა პლუს, და სასაზღვრო პირობას ზღვარი, როცა x მიისრაფის ზედისაკენ, x ეკუთვნის ომეგა პლუს, ხოლო z s ux ფუნქციისა. ეს ზღვარი აღნიშნოთ uz ფიგურულ ჩხილებში და ზემოთ პლუს ნიშანი. პლუს ნიშანი ნიშნავს, რომ ზღვარი გამოთვლილია ომეგა პლუს არიდან, როცა x მიისრაფის ზედისა. და ეს არის f z ფუნქცია, სადაც f დიდი და f კვადრატა მოცემული ფუნქციები. მართლაც ჩვენ ეს ამოცანა აღვნიშნოთ პირველი პლუს f დიდი f კვადრატი. პლუს ნიშანი ნიშნავს, რომ აქ შიგნიდან, ანუ ომეგა პლუსიდან ხდება ზღვარი, ზღვრის მნიშვნელობა არის მოცემული. განტოლების მარჯვენა მხარე არის f დიდი ფუნქცია, ხოლო მარჯვენა მხარე სასაზღვრო პირობაში არის f კვადრატ ფუნქცია. ამ სასაზღვრო ამოცანას პირველ ამოცანას უწოდებენ, პირველ შიგა ამოცანას. ახლა ჩამოვაყალიბოთ მეორე შიგა სასაზღვრო ამოცანა. ვიპოვოთ ომეგა პლუს არეში რეგულარული u ფუნქცია, რომელიც აკმაყოფილებს 8-1 პუასონის განტოლებას და სასაზღვრო პირობას ზღვარი, როცა x მიისრაფის ზედისაკენ, სადაც x ეკუთვნის ომეგა პლუს, ხოლო z ეკუთვნის s ზედაპირს, dUx dNz. ეს ზღვარი აღნიშნოთ ასე: dUz dNz და ფიგურულ ჩხილებში ზემოთ ჩხილებს გავუკეთოთ პლუს ნიშანი. და ეს ზღვარი არის fz ფუნქცია. აქაც f დიდი და f კვადრატა მოცემული ფუნქცია. ყურადღება მივაქციოთ, აი აქ ზღვარი არის dUx dNz. ესე იგი x არის აქ u ფუნქციის არგუმენტი, ხოლო ნორმალი არის გავლებული z წერტილში. მესამე ამოცანა. ვიპოვოთ ომეგა პლუს არეში რეგულარული u ფუნქცია, რომელიც აკმაყოფილებს 8-1 პუასონის განტოლებას და შემდეგ სასაზღვრო პირობას. ზღვარი, როცა x მიისრაფის ზედისაკენ, x ეკუთვნის ომეგა პლუს, ხოლო z s, აი ესეთი ჯამისაგან: dUx dNz პლუს სიგმა UX. ეს ზღვარი აღნიშნოთ შემდეგნაირად: dUz d
დნზ-ი პლუს სიგმა უზ-ი ფიგურულ ჩხილებში და ფიგურულ ჩხილებს ზემოთ დავწეროთ ნიშანი პლუსი. ეს პლუსი ნიშნავს, რომ ზღვარი გამოთვლილია, როცა x-ი მიისწრაფეს z-ისაგან და x-ი ომეგა პლუს არისში. ანუ ზღვარი საზღვარზე არის გამოთვლილი შიგნიდან ომეგა პლუსი. და ეს არის fz ფუნქცია. f დიდი და f პატარა მოცულული ფუნქციებია, ხოლო sigma არის დადებითი რიცხვი. ეს არის მესამე შიგა ფუნქცია. ეხლა ჩამოვაყალიბოთ ამოცანები, როცა ზღვარი გვაქვს ომეგა მინუს r-დან. პირველი მინუს ამოცანა ვიპოვოთ ომეგა მინუს არეში რეგულარული u ფუნქცია, რომელიც აკმოყოფილებს პუასონის განტოლებას დელტა ux უდრის fx, როცა x-ი ეკუთვნის ომეგა მინუს, და სასაზღვრო პირობას ზღვარი, როცა x-ი მიისწრაფეს z-ისაკენ, x-ი ეკუთვნის ომეგა მინუს, ხოლო z-ი s ux ფუნქციისა. ეს ზღვარი აღნიშნულ u z-ით ფიგურულ ჩხილებში და ზემოთ ინდექსი, ზემოთ მინუს ნიშანი. მინუსი მიუთითებს, რომ ზღვარი გამოთვლილი არის, როცა x-ი არის ომეგა მინუს r-ში და მიისწრაფის z-ისაკენ, რომელიც s ზედაპირზე მდებარეობს. და აი ეს ზღვარი მოცემული f პატარა z ფუნქცია არის. აქაც იგულისხმება, რომ f დიდი და f პატარა მოცემული ფუნქციებია და სუპორტი f დიდი ფუნქციისა არის კომპაქტი. ანუ შემოსაზღვრული და ჩაკეტილი არის ეს კომპაქტი ნიშნავს შემოსაზღვრულ და ჩაკეტილ სიმრავლეს r სამში. შეგახსენებთ, რომ სუპორტი რაღაც ფუნქციისა, ეს არის ჩაკეტვა იმ სიმრავლისა, სადაც f ფუნქცია 0-საგან გასულია. ახლა ჩამოვაყალიბოთ მეორე ამოცანა. მეორე მინუს f დიდი f პატარა ამოცანა. ანუ მეორე გარე ამოცანა, ასე ეძახიანებს. ვიპოვოთ ომეგა მინუს r-ში რეგულარული u ფუნქცია, რომელიც აკმაყოფილებს 8-2 განტოლებას, პუასონის განტოლებას და სასაზღვრო პირობას. ზღვარი, როცა x-ი მიისწრაფეს z-ისაკენ, x-ი ეკუთვნის ომეგა მინუს, ხოლო z-ი s dux dnz-ისა. ეს ზღვარი აღნიშნოთ ასე: dux dnz-ი ფიგურულ ჩხილებში და ზემოთ მინუს ნიშანი უდრის fz-ს. აქაც ყურადღება მიაქციეთ, რომ x-ი ცვლადი არის u ფუნქციის არგუმენტი, ხოლო ნორმალის მიმართულებით გაწარმოება ხდება, სადაც ნორმალი გავლებულია z-წერტილში. აქ f დიდი და f პატარა მოცემული ფუნქციებია და სუპორტი f-ისა არის კომპაქტი r სამში. მესამე გარე ამოცანა. ვიპოვოთ ომეგა მინუს r-ში რეგულარული u ფუნქცია, რომელიც აკმაყოფილებს 8-2 განტოლებას, პუასონის განტოლებას ომეგა მინუს r-ში და სასაზღვრო პირობას. ზღვარი, როცა x-ი მიისწრაფეს z-ისაკენ, x-ი ეკუთვნის ომეგა მინუს და z-ი ეკუთვნის s. აი ასეთი ფუნქციისა: dux dnz + sigma ux-ისა. ეს ზღვარი აღნიშნოთ. აი ასეთი: du dn + sigma u ფიგურულ ჩხილებში და მინუს ნიშანის ზემოთ და ტოლია f პატარა z-ის, სადაც f დიდი და f პატარა მოცემული ფუნქციებია და support f-ისა არის ისევ კომპაქტი r სამში და აქ sigma ნაკლებია 0. მოგაგონებთ, რომ მესამე შიგა ამოცანაში sigma დადებითი იყო, ხოლო გარე ამოცანაში ვითხოვთ, რომ sigma არის ნაკლები 0. მაშინ სადამე ჩვენ ჩამოვაყალიბეთ 6 სასაზღვრო ამოცანა,
რომელთაგან სამი არის შიგა ამოცანა, ხოლო სამი გარე ამოცანა. ახლა როცა მოცემული ფუნქციები f დიდი და f პატარა არის ნული, მაშინ მივიღებ ერთგვაროვან განტოლებას, ანუ მივიღებ ლაპლასის განტოლებას და ერთგვაროვან სასაზღვრო პირობას. ასეთ ამოცანას კი ეწოდება ერთგვაროვანი სასაზღვრო ამოცანა. ამ ამოცანებს, რომლებიც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ, ასევე უწოდებენ დირიხლეს შიგა და გარე ამოცანას პირველ პლუს და პირველ მინუს. მეორე პლუს და მეორე მინუს ამოცანებს ნეიმანის შიგა და გარე ამოცანებს შესაბამისად. ხოლო მესამე პლუს და მესამე მინუს ამოცანას შესაბამისად უწოდებენ რობენის შიგა და გარე სასაზღვრო ამოცანებს. რობენის გვარი ეწერება ასე: ის ფრანგი მათემატიკოსი გახლდათ, ლიტერატურაში, ერთ-ერთ რუსულ სამეცნიერო ლიტერატურაში, აი გიუნტერის ციკლში, ის ნახსენებია, ეს რობენის გვარი ნახსენებია, როგორც რობენ ასეთი ფორმით. და კიდევ ერთი შენიშვნა, ჩვენ როცა მოცულობითი პოტენციალის თვისებები დავამტკიცეთ, მაშინ აღვნიშნეთ, რომ მოცულობითი პოტენციალი შეიძლება აიყოს პუასონის განტოლების კერძო ამონახსნა. მაგალითად, W X, რომელიც არის Z3 F დიდი X ომეგა პლუსი, ეს არის 8-1 პუასონის განტოლების კერძო ამონახსნა. მაშინ მისი ზოგადი ამონახსნი U შეგვიძლია წარმოვადგინოთ ჯამის სახით V plus W, სადაც V არის ლაპლასის განტოლების ზოგადი ამონახსნი. ახლა საინტერესოა, რა პირობებს აკმაყოფილებს ეს V ფუნქცია. პირველ ამოცანაში, პირველ პლუს ამოცანაში V პლუსი, ეს იქნება V არის U-ს მინუს W, ეს იქნება U პლუს მინუს W პლუსი. U პლუსი ვიცით F-ი არის და ეს იქნება მოცულობითი პოტენციალის Z3-ის მნიშვნელობა საზღვარზე. ანუ გვექნება F ვარსკვლავიანი ფუნქცია, რომელიც არის F-ს მინუს Z3 F დიდი. რადგან F დიდი ცნობილია, ამიტომ Z3 F-ის მნიშვნელობა ცნობილი იქნება, F ცნობილი ფუნქცია, შესაძამე F ვარსკვლავიანიც ცნობილია. ესე იგი, V-ს მიმართ მივიღეთ არეში სრულდება პუასონის ლაპლასის განტოლება, ხოლო საზღვარზე აკმაყოფილებს იგივე ტიპის სასაზღვრო პირობას, რაც პირველ ამოცანაში ჰქონდა, მაგრამ აქ F ფუნქციის დასვრად F ვარსკვლავიანი რაღაც ცნობილი ფუნქცია არის. მეორე პლუს ამოცანაში DV dnz-ი პლუსით, ეს იქნება რაღაც f ვარსკვლავიანი ფუნქცია, რომელსაც აქვს ასეთი სახე. სრულიად ანალოგიურად დავადგენთ ამას, სადაც f ვარსკვლავიანიც მოცემული ფუნქცია არის. ხოლო რობენის ამოცანაში აი ეს კომბინაცია dv dn + sigma v იქნება სრული მნიშვნელობა საზღვარზე, იქნება რაღაც f ვარსკვლავიანი მოცემული ფუნქცია. ამ ფუნქციას ეხება ასეთი სახე. ანალოგიურად განიხილება გარე ამოცანების შემთხვევა, მაგრამ ამ დროს სუპორტი f-ისა უნდა იყოს კომპაქტი R3-ში. თუ სუპორტ f-ისა არის კომპაქტი, მაშინ მოცულობითი პოტენციალი, რომელიც ომეგა მინუსზე იქნება გავრცელებული, რადგან f-ი არის ისეთი, რომელსაც საყრდენი აქვს კომპაქტი,
ამიტომ აი ამ მოცულობით ინტეგრალში ინტეგრალი იქნება არა ომეგა მინუს არზე, არამედ აი ამ კომპაქციის სასრულ არზე. თუ სასრულ არზე არის მოცულობითი პოტენციალის გავრცელებული, მისი თვისებები კი ჩვენ დავადგენთ წინა ლექციებში. მასაც შედამე ზოგადობის შეუზღუდავად ჩვენ სასაზღვრო ამოცანები K პლუს მინუსი FTD კვადრატა დაიყვანება შესაბამის K პლუს მინუს 0F ამოცანაზე, სადაც F ვარსკვლავიანი ცნობილი ფუნქცია. K კი არის პირველი, მეორე და მესამე. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს ჩამოყალიბებული სასაზღვრო ამოცანა, სადაც არეში სრულდება პუასონის განტოლება, დავიყვანოთ ანალოგიურ ამოცანაზე, მაგრამ არეში შესრულდება ლაპლასის განტოლება. ანუ აი აქ FTD საზოგადოდ შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ ნულის ტოლია.